გამარჯობა მე ვარ დუდუ მესხი. დღეს ხოშეტიანის ღვთისმშობლის ეკლესიაზე გიამბობთ. მდებარეობს ლაგოდეხში, სოფლების ხოშეტიანისა და არეშფერანის სასაფლაოზე. თარიღდება მე-16 საუკუნით. თუმცა ჯერ ეკლესიაა აგებული, ხოლო შემდეგ მიდგმულია ორსართულიანი კარიბჭე სამრეკლო. ეკლესია დარბაზულ ნაგებობას წარმოადგენს. დასავლეთიდან დაბალ და ფართო ცოკოლისფერ საფეხურზეა შემდგარი. შესასვლელი დასავლეთიდანაა. შიგნიდან თაღოვანია. ყველა კედელში თითო სარკმელია გაჭრილი. გადახურულია კრამიტით. შემორჩენილია მოხატულობის ძალიან დაზიანებული ფრაგმენტები. იატაკის ცენტრალურ ნაწილში აგურის აკლდამაა. სამრეკლოს მეორე სართული ექვსწახნაგა თაღოვანი ფანჩატურია. სამრეკლოს საძირკველში მდებარეობს მებრძოლი გმირის ხოშატას საფლავი. ლეგენდის მიხედვით, ხოშატი ურჩხულთან მებრძოლი გმირია, რომელიც მოხერხებით კლავს ურჩხულს და ხალხს განადგურებისგან იხსნის. თვითონ კი ვეშაპის შხამით იღუპება. მადლიერ ხალხს ბრძოლის ადგილას ეკლესია აუშენებიათ. ეკლესიის სახელიც გმირი ხოშატას სახელიდან გამომდინარე დაერქვა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დამიწერეთ ლაიქები, არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩემი გვერდი დუდუს და ზაზას ფერადი სამყარო. მიყვარხართ!.